დილამში დობისა დღეს გადავწყვიტე რომ ესეთ ძალიან ქართული დილა მოგიწყოთ და სწორედ ამიტომ ბესტუმრე მომღერალ თორნიკე ბეროშვილს გამარჯობა თორნიკე. გამარჯობა მოგესალმებით. თორნიკე დღევანდელი ჩვენ გაეცემის თემა როგორც ვიცით არის სტერეოტიპები და შენ ყველაზე ესეთი უცნაური სტერეოტიპი რომელიც მენია. უცნაური? ყველა ხალი უნდა იყოს სამზარეულოში როგორც იძახიან კუხნაში ბარბარის სიხმარ. ეს იგი შეიძლება კარგი ბიჭი ხარ. უცნაური უბრალოდ მოძველებულია, იმიტომ რომ 21 საუკუნეში უკვე რაღაც ქალებს ვეღარ ხედავ სამზარეულოში კარიერას იწყობენ უფრო და პირიქით მამაკაცები მე მგონი უფრო შეხედან სამზარეულოში. აი, გაგიგია მსგავს სტერეოტიპი რომ ყველა კაცი ერთნაირია. კი და აი ვინ გამოცადა ყველა კაცი აი ეგ არ ვიცი უნდ. Ну, ალბათ უბედესობა გამოცადეს. ხო, არ ვიცი. გამიგია კი ისე. Tornike, დღეს ძალიან ისეთი ქართული დილა უნდა შევთავაზოთ ხო ჩვენ მაყურებელს და აი რომელი სიმღერით დავიწყებთ დილას? ჩემი საყვარელი სიმღერა ყვითელი ფოთლები და მიმედი ყოველს მოვიწონება. ნახოთ. მოდმაში დავიწყოთ. ყვითელი ფოთლები გუნდი მხიარო ქარსადღაც მია დაალბა ცხრამთას იქით სულ მალე დაუდევს სპინას მე ვერ გავყვები ფოთლებს მე ვერ მოვწყდები მიწას მხოლოდ სულს გავაყოლე იმას ვინსად მიფრინა და ეგაფრიდნენ ფოთლები გაიყოლონ სული ჩვენი და მიუძღვნან უცნო ქვეყანას ლამაზ ქალს მე მაინც ვარ ბედნიერი მიწითა და იმძლები რომ გავყვებით ლურჩფეროც ნებას ბაბა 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 ბედნიერი იყოს ყველა ვინც კი შეძლოცა შიფრენა ვინც გახვა ოცნებას და იმძლებს ლურჩფრინველს შა ეგონა ცისარ ტყელას გადმოხედავს სიდან ყველას და სიკეთის მენით აგვავსებს ხო და მეც ლოცავ ღმერთს რომ ოცნებით გვაცოცხლებს ხო და მეც ლოცავ ღმერთს რომ უცნებით გვაცოცხლე. სიყო ძალიან ისეთი სხვანაირი ნამღერი. Tornike, რა მაინტერესებს, ზოგადად ჩვენ ვიცით, რომ მამაშენიც მომღერალია, გია ბეროშვილი. ანუ იმის გავლენით ხარ დღეს შენ მომღერალი ასე. ერთ-ერთი 4 გიას ერთ-ერთი წევრია მამაჩემი. რა ვიცი, გავლენით რო ვთქვათ, ისე არა. ბავშვობიდან დედაჩემი ცდილობდა რომ უფრო კლასიკა მოესმენინებინა და ბავშვობიდან რომ სადღაც 3-4 წელს რო ვიყავ, ბახს და ბეთჰოვენს უსმენდი ფირფიტებზე. რა ვიცი, მამაჩემს რა თქმა უნდა გავლენა აქვს. რაღაცებს მასწავლიდა ასე თუ ისე, როცა ახერხებდა. პლუს ერთ-ერთ გიასთან დავდიოდი სიმღერაზე ბავშვობაში და მაგრამ მაინც მე უფრო მინდოდა რა. აი ძალიან მაინტერესებს ეს არ გეუბნებიან რომ სიმღერის დროს მაგალითად მამაშენის მსგავსად მღერიან რაიმე არა ჯერ არ ვთქვი ექსტერიოტიპი დანგრეულია შეიძლება ეს სტერეოტიპი რომ მამაშვილი და რაღაც კარგი კიდე რას გვიმღერებ ესეთი იები არის სათავეში კაი დუეტია თუ მომეხმარები შენ მარიამ მოგეხმარებ შეძლებს და გوارად
შარშა რომ კრეპდით ერთა მე გონაღალაც ვერ გაბადიებდი მაგრამ ვეღარ ძლებგედა დაბრუნდი დაბრუნდი ხო ხედა ვეღარ ძლებ ლამაზი ფერი აქვს მე ნაღალატები მსურს გული გაჩვენო დაბრუნდი და გაბადიე სხვას თუ შეიყვარებ ჩემე ბრგულურ ყვილო დასმასაც შემსავით უწოდებ ფერი Yes, no, me, გავაფუჭე. ინდა თქვა რომ მე გავაფუჭე. ძალიან დიდი მადლობა თორნიკე, ჩვენ კი შემდეგ ჩართვაში დაგიბრუნდებით დროებით. ნახვამდის.